ივილის შემდეგ დადგა სიჩუმე. Ამ სახელწოდების დოკუმენტური ფილმის ჩვენება გამართა ისრაელის საელჩომ. Ის გადმოგვცემს ამბავს, როგორ იყენებს ჰამასის სექსუალურ ძალადობას ომის ინსტრუმენტად. 2024 წლის გაეროს ანგარიშის მიხედვით სექსუალური ძალადობა, მათ შორის გაუპატიურება, სექსუალური წამება და სხვა სასტიკი არაადამიანური და დამამცირებელი მოპყრობა განხორციელდა ჰამასის მიერ 7 ოქტომბრის თავდასხმის დროს და მძევალთა ტყვეობაში ყოფნის განმავლობაში. Ფილმის რეჟისორია ანაც სტალინსკი და გადაღებულია შერილ სანდბერგის ხელმძღვანელობით.